Ziurși, Europis Sportis Cuireuli Gaixna, Eurocomisis Proiectis Parglebși, Moetsko Sportuli Sopeli Sadat, Zarmot Genili, Osahaliso da Gasartobi Sportuli Activobi, Rogurț Baușobistuis, ASVU Prosebistuis, Sportuli Cuireulis Organizatoris, Fada Sfa Sportul Federația Stanetat, Sakartolos Eronuli Federația Sportii Oelastuis Aris, Cuireulis Zedizet Mehutet Imarteba. Aia! Am ministrul ertetim tavari prioritatea masobrivi sportis popularizatsia da jansaghits khorebis khelshetsqoba sakartveloshi. Aseve unda itkvas rom ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნული ღონისძიება მომავალში უფრო მასშტაბური გახდეს. Დედაქალაქისთვის მნიშვნელოვანია სხვადასხვა სპორტული ღონისძიებები, განსაკუთრებით პანდემიის შემდგომ. Სხვადასხვა სპორტის სახეობებს ჭირდება მხარდაჭერა, გარდა ამისა მნიშვნელოვანია მოქალაქეებს ქონდეთ ინფორმაცია სხვადასხვა სპორტული სერვისების შესახებ. Დარწმუნებულია ბევრი ბავშვი პირველ ნაბიჯს გადადგას, პირველად იგემებს გამარჯვებას, გუნდურობის სესულის კვეთებას განვითარდება და ესე ხდება. Საერთოდ ძალიან ბევრი სპორტსმენიც ესე პირველ ნაბიჯს სწორედ ესეთი მასობრივი სპორტის აქტივობებში იღებს მონაწილეობას და ვფიქრობ, რომ მსგავსი ღონისძიებები მთლიანად ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას შეუწყობს ყველას და სპორტის განვითარებას საქართველოში.